საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით რეგიონებს შორის გაცვლითი პროექტი ჩემი საქართველო აქ არის ხორციელდება. 29 აპრილს წებულის მუნიციპალიტეტის აღნიშნული პროექტის ფარგლებში ადიგენის კულტურის ცენტრი და მასთან არსებული შემოქმედებითი კოლექტივები სტუმრობდნენ. პროექტის მიზანი სხვადასხვა მუნიციპალიტეტების დაახლოება და ერთმანეთისთვის კულტურული ცხოვრების გაცნობა. ეს კი ხელს შეუწყობს ქართველ ახალგაზრდებში საკუთარი ქვეყნის უკეთ გაცნობას. პროექტში მონაწილეობა საქართველოს ყველა რეგიონის მოსწავლე ახალგაზრდული შემოქმედებითი კოლექტივი მიიღებს. ტყიბულში გამართულ ღონისძიებას მოწვეულ სტუმრებთან ერთად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე დაესწრო. კონცერტზე ესწრებოდნენ ასევე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. Აქ არის საუბარი, რომ საქართველოს სხვადასხვა კუთხეების შემოქმედებითი კოლექტივები, თვითონ საქართველოს სხვადასხვა კუთხეები იყვნენ დამეგობრებულები, გაიცნონ ერთმანეთის ზნე-ჩვეულებები, ერთმანეთის კოლექტივები, ერთმანეთის შემოქმედებითი კოლექტივების საქმიანობა. რა თქმა უნდა, დადებითია. ყოველხვით ჯერერთი, რომ ადამიანები ეცნობიან ერთმანეთს, მერე კუთხეებს უკეთესად გავიცნობთ ხოლმე საქართველო. ჩვენი სამშობლო უკეთ უნდა ვიცოდეთ, ვიდრე დღეს ვიცით საზღვარგარეთ დარბის ხალხი მაპატიეთ. ესეც გამოთქვიეს ადგილობრივი სამცხე ჯავახეთი არის ბევრმა და კიდევ მრავალი ჩვენი კუთხე. ერთი სიტყვით მისასალმებელი ღონისძიებაა და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ადამიანური ურთიერთობები ყალიბდება და ამას არაფერი არ შეედრება და არაფერი არ ჯობია. ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი პროექტი მიმდინარეობს საქართველოში, გაცვლითი ღონისძიებები. როგორც ქალაქი მინდა აღნიშნო, ძალიან მომეწონა. ამბობდნენ, რომ ძალიან ისეთი დაგვიხასიათეს, რომ ძალიან მივარდნილი და ასეთი რაიონია, მაგრამ ძალიან ლამაზია ჩემის აზრით. ბავშვებსაც ძალიან მოეწონათ. მართალია ბოლომდე დათვალიერება ვერ მოვასწარით, მაგრამ პირველადი შეფასებით ლამაზია. პროექტის ფარგლებში 20 მაისს ადიგენის მუნიციპალიტეტი ტყიბულის მუნიციპალიტეტის შემოქმედებით კოლექტივებს უმასპინძლებს. წლის ბოლოს კი საქართველოს ყველა რეგიონი თავს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში მოიყრის.